გადადგეს უუნარო მთავრობა ამოთხოვნით გაემგზავრნენ დღეს ახალციხელები ნაციონალების დაგეგმილ აქციაზე. ოპოზიციის წარმომადგენლები და მათი მხარდამჭერები საბარგო სადგურზე დღეს დილის 10 საათიდან შეიკრიბნენ. მათ ასპინძიდან მომავალი ადგილობრივების ნაწილით შეუერთდა. ლარმა დაკარგა ძალა. ყველაფერი გაძვირებული არის. ქვეყნის განვითარება გაჩერებული არის. პრობლემები ბევრი არის. გარდა ქვეყანაში არსებული მძიმე სოციალური ფონისა, ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები ქვეყნის განვითარების შეჩერებასა და პოლიტიკურ დევნასაც აპროტესტებენ. ნამდვილად სამართლიანობის აღსადგენად, რომ უსამართლო მთავრობა მყავს და მითო მიდივართ, რომ ნამდვილად ჩვენი სამართლიანობა ახლა აღვადგინოთ. მაგენი იძახიან, მაგრამ სამართლიანობა ნაბად უსამართლობაა. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები აქციაზე იმგანწყობით წავიდნენ, რომ ხელისუფლებას გამოაფხიზლებენ და თუ არ გადადგებიან, ქვეყნის მშენებლობას მაინც დაიწყებენ. ჩვენ გვინდა გამოაფხიზლოთ ხელისუფლება, მთავრობა, მთავრობის გადადგომის მოთხოვნა. მეტი რა უნდა მოხდეს? ორი წელი წადია ზედიზედ ბიუჯეტის გარღვევა, ბიუჯეტი ასრულდება, ეკონომიკური ზრდის ტემპი შენელება, ლარის კურსის ვარდნა და სხვა რა უნდა მოხდეს? ეკონომიკური გუნდის გადადგომას მოვითხოვთ, მთლიან თავის გადადგომას. ჩვენ შევცვლით იმას, რომ ალბათ გამოაფხიზლებთ ხელისუფლებას, დაანებებს თავს პოლიტიკური ოპონენტების დევნას და მიხედავს საქმეს, ან გადადგებიან და მოასათავეში იზალან, რომელმაც მართლა იცის ქვეყნის მართვა და საქმის კეთება. აქციაზე წამსვლელებისთვის ხელი არავის შეუშლია. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ზეწოლის მცდელობას ადგილი არ ჰქონია. დაბრკოლების გარეშე კოლონა ახალციხიდან დაახლოებით 11 საათისთვის გავიდა. Thank you.